go. First part notes is called the input. ყველაზე მნიშვნელოვანი ამ პროექტის გახლავთ რომ ახალგაზრდების ჩართულობით ასევე მუნიციპალიტეტის უშუალო თანამშრომლობით შესაძლებელი იქნება შერჩეული იქნეს ისეთი განვითარებისათვის პროგრამა პროექტები რომლებიც ახალ სიცოცხლეს შეიტანს რეგიონში. ნამდვილად მნიშვნელოვანი არის რომ დღეს ვიწყებთ კიდევ ერთ ახალგაზრდულ პროგრამას სიმბოლურიც არის ახალგაზრდულ დღესთან დაკავშირებით და ვფიქრობთ რომ ეს იქნება მხოლოდ დასაწყისი და შევძლებთ უფრო მეტი ახალგაზრდების ჩართულობით თაობის მოსახლის სასარგებლოდ სასიკეთოდ შექმნილი პროექტების განხორციელებას.